ძალიან კარგი ხავათია აშკარად არ ვსმენია ხავათი პრინცესში როგორ არ ვსმენია მაგრამ არ ყოფილა რაკამდე სულ გავიდავდი ხოლმე მაგრამ დღეს ჩამოვედი და კარგი მასტიკობა გამიწვია თვითონ ხავათი თურმე ცოცხალია მე მგონა რომ არის ცოცხალი იმიტომ რომ ორი კვირის წინ იყავი გავლით და დილიშუცაზე კაცი შული არ დადიოდა ხოჩაში და ცოტა შემეშინდა მაგრამ როგორც ჩანს ძალიან აქტიური ხავათია და ძალიან დიდი სიკლოს გამოცემა შეუძლიათ მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ძალიან გამიხარდა და მართლაც რომ ცოტა ფოჩიო ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე და მე ძალიან მოხარული ვარ რომ მე ჩემ მეგობრებთან ერთად მივიღე ამ ფესტივალში მონაწილეობა. ავი და არ მაგარი კონცერტი იყო მიუხედავად იმისა რომ მასშტაბი დიდი არ ქონდა მაინც პილოტ დაკვდა ხალხი კაში არ დაეზარა.